დეპუტატები კაცი მოგროვდა ეს მათი უფლება კონსტიტუციური და ჩვენ ვართ სახელმწიფო რომელიც თვით ნაციონალებსაც კი ვაძლევთ უფლებას და ვიცავთ მათ მოიხსენებათ რომ არაერთი აქცია ჩატარდა და პირადად ვახო გომელაური იყო ასე ვთქვათ აკონტროლებდა რომ შვიდ გარემოში ჩატარებული იყო აქციები არაერთი ასე რომ ეს არის თანამედროვე დემოკრატიის გამოხატულება მოიხსენებათ რომ ჩვენ ვაშენებთ სწორედ realur democrația scoagănași. Ez mati upleba, rat, pe unde arom, ce arom, da, raz, mat mir dat o probleme bze, ahla i sau brun. Magram, ek ideur tkum idem o sa hleba și vaccinu. Rom soret, amadamieni, bzdam sa hure bari, si srum, dres, chuen scoagănași, șigni, damate bit kwaus, ucita hutita si, idzule bit gada adgile bulpiri, asor muzdatam de sopeli, damate bit dakar guli teritorie bi, Aici banierii bine scolă pe teritoriul meu, mergeți, ce-i sau brut. Are sort național muzeu, bine, mișe sa agașulis, tam sa hure pe cealepși, asobit, ce-i ni dahopul, džaris ca cebi, da, mukala kebi, ai esaris, mati dam sa hure pe. Da, am teli strategiul obiecte, da, activul, bine, gakit, gaskui seba, rusebze. Esaris, realoba, da, am aștept deba, ga protesteba. Asorom are სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები ბატონო თავრობის ეროვნული მოძრაობის წევრები მე არ ვიცი ვისაც ახდი ხამ თავრობისთვის ცნობილ სახეებს საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები საზოგადოების ცნობილი სახეები სხვადასხვა ხელოვანი ადამიანები თქვენ შეიძლება დაადეს და უძახოთ ხა ჩერგული შუდა ვიღაცებს ცნობილი სახეები მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ ჩვენთვის ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა რომ 500 კაცი იქნებოდა 50 კაცი შეუძლიათ რომ შეიკრიბოთ და აპროტესტო რაც უნდა დაპროტესტო. ჩვენ ავაშენებთ ქვეყანას და ავაშენებთ ქვეყანას და გაუკეთებთ ჩვენ შულებს და შულიშულებს უკეთეს მომავალს. აი ეს არის ჩვენი თავი мотиваცია და არა ის 50 გაბოროტებული დაბოღმილი ადამიანი სად შეიკრიბება და სად არ შეიკრიბება. აქვე მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო რომ ნუ შეეცდებიან პროვოკაციებს. ჩვენ არ დაუშვებ და არ მიცემ საშუალებას არავის. შეკრების თავისუფლება რა თქმა უნდა ყველას აქვს. Situis გამოხატვის თავისუფლება და აზრის გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ პროვოკაციებს ჩვენ არ დაუშვებთ. Პროვოკაცია იყო ის, რაც მოხდა, ესე იგი, საოკუპაციო ხასთან და მე თქვენს მოგიწოდეთ. Მე პატივს ვცემ აბსოლუტურად ყველას, ყველა ჟურნალისტს, მაგრამ გთხოვთ რომ გაითვალისწინოთ, რომ სახელმწიფოს დამშვებში თავრობას აქვს საკუთარი პოლიტიკა და ჩვენ უკეთესად ვაფასებთ რისკებს. ჩვენთვის თქვენი თავგანწირვა და თქვენი პატრიოტიზმის გამოხატულება არის რა თქმა უნდა ძალიან ზურპასი, მაგრამ მეორე სიმხრივ გთხოვთ რომ დაიმორჩილო და მოგისმინოთ ჩვენ. Daimurciul, asta scot, cum smir dat se buceseps. Asta rumez, aris, asta scot, moțul de baru, melic, huela muda gaiziaros. Da, tu vin mechidu gabedos. Vorbiți gamge, biblioteca este, ideu, ca au gebare, da mi-e nebi. Raimi provocația, sme pirdapir, moțul de polițiere. Sunt imokinu, ca nu-i smihedut. Da, umkasresa, da, sađu naseti, avantiuri, stebi, da, provocatori.